1001 ღამე. ეს ხომ ფორტოხლის ორწყობილებია. მგონი თათბირის დროს ჭამა უკვე ტრადიციად იქცა. ნამდვილად ბატონი მუხსინის დროიდან ასია. ბატონო იალჩინ, რამდენი წელი აქ მუშაობთ? ფილმის დაარსების დღიდან მაშინ ძველი ბაზრის ტერიტორიაზე ვიყავით და ამ შენობის პროექტიც კი არ არსებობდა. მაპატია კითხვისთვის მაო. რამდენი წლის ხარ? ლეგენდ. დღეს შენიშნულები არ უნდა მოსულიყვნენ? მოვლენ. მე თათბირიდან ადრე უნდა წავიდე. თუ გინდა რომ შემოხვალ. არა, სანამ მოვლენ ვიქნები. მე რა ვნახოთ? ქალბატონ შაჰრაზადს მოусმინოთ. დილომშვიდობისა კოლეგებო. დილომშვიდობისა. გამარჯობათ. გამარჯობა. ყველა რატომ არ არის? ბატონო, ქალბატონი ბენუ სამშენებლო ობიექტია. ქალბატონი შეჰრაზადი ჯერ არ მოსულა, ველოდებით. რა თქმა უნდა, ქალბატონმა შაჰრზადმა უნდა დაიგვიანოს, ჩვენ კი უნდა ველოდოთ. ის ხომ მთავარი არქიტექტორია. ონურ, ჯერ 10:25 წუთია, 5 წუთი აქვს. მართალია ონურ, ყავდავლიოთ. აქ ორწყობილებიცაა. რისი ორწყობილებია? ფორტოხლის ბატონო. მადლობთ. გადასასვლელი კონსტრუქციის პრობლემა ქალბატონმა შაჰრაზადმა მოაგვარა, მოვა და თვითონ აგეხსნეთ. რა თქმა უნდა, თუ თათბირში მონაწილეობას მიიღებს. ეს ჩვენი მთავარი პროექტია, რომელსაც ის ხელმძღვანელობს. ზღვის ხედის ფასადის პროექტზე მუშაობა დაამთავრეთ. ყველაფერი მოაგვარეთ. ქალბატონმა შაჰრაზადმა ეს პრობლემაც მოაგვარა. ესე იგი მოაგვარა. დიახ. ხო, ონურ, ძალიან ორიგინალური გადაწყვეტილება მიიღო, სიმართლე გითხრა. მეც გამეგვირდა. ჩვენს გვინდა გავიგოთ რა გენიალური გადაწყვეტილებაა იალჩინ. რატომ ვერ ვხედავთ? ყველაფერი კომპიუტერშია, მაგრამ მე ვერ ვერკვევი. ისევ იმავე სიმეორებს მაო. რომ გესწავლა, ახლა ხომ მოგვიყვებოდი დეტალებზე. შვილო, გონი ამას აქში სწავლა ადვილია? როცა ქალბატონი შაჰრაზადი მოვა, ფასადის საქმეს განვიხილოთ. ხო, განვიხილოთ. ჯერ დაველოდოთ. ბოდიშს გიხდით თათბირს რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ თათბირი არ არის ქალბატონო ნურ ჰაიათ. თხოთ გისმენთ. ბატონ ქერიმთან სტუმრები მოვიდნენ. დროებით. უკაცრავად. ამ გზაზე სულ საცობებია იქნებს, სხვა გზით წავიდეთ. ყველგან ერთი და იგივეა, ქალბატონო. ეს ხომ სტამბოლია. ეს მოსამზადებელი პროექტია? ძირითადი ვარიანტი სად არის? თითქმის მზადაა. თითქმის მზად არის არ ითვლება, დორუკ. მე პროექტის საბოლოო ვარიანტის ნახვა მინდა. რითი შევიკრიბეთ? ბატონო მართალი ხართ, მაგრამ როგორც გითხარით, საბოლოო ვარიანტი ქალბატონ შაჰრაზადს აქვს. გასაგებია მეგობარო. თათბირი დამთავრებულია. დილამშვიდობისა. თქვენი ყავა ბატონო ნურ. გმადლობთ ქალბატონო ნურ ჰაიათ. კიდევ რამე ხომ არ გნებავთ? არა. ქალბატონი შაჰრაზადი ჯერ არ მოსულა? არა ბატონო. ბატონი ონური ძალიან გაბრაზდა? ძალიან. ვერაფრით გავიგე, ასე რატომ იცევა? ასე ძალიან რატომ ბრაზობს? მე კი იმ შენებლობაზე წავედი, ნეტარ დაღჩენილიყავი. შაჰრაზადი საქმეს ყოველთვის პასუხისმგებლობით ეკიდება ბატონო იალჩინ, დამიჯერეთ, ძალიან ყურადღებიანია სამუშაოს მიმართ. მაგრამ თათბირზე უკვე ორჯერ დაიგვიანა. თუ ასე გაგრძელდება, შეიძლება დიდი პრობლემები შეექმნას. შვილო, გთხოვ გააფრთხილე. კარგი. გამარჯობათ ქალბატონო ნურ ჰაიათ, ბატონი ონური მელოდება? დიახ, დროზე შედით. გაბრაზებულია. სად იყავით?
ხომ შეგატყობინეს რომ თათბირი 10 ნახევარზე იყო დანიშნული. ბოდიშს გიხდით. მნიშვნელოვანი საქმე მქონდა. რა საქმე? თქვენ რა ბირჟაზე აქციებს ყიდულობდით? ამით რისი თქმა გინდათ? ქალბატონო შაჰრზად, ის რომ ღამე ერთად გავატარეთ არანაირ უპირატესობას არ გაძლევთ, იმედია გესმით. რა? პირობა წამომიყენეთ რომ ეს ღამე საქმიან ურთიერთობაზე არ არის ეხებოდა. თუმცა ვხედავ თვითონვე არ ღვევთ ამ პირობას. ბატონო ონორ გთხოვთ. დუბაის პროექტის ხელმძღვანელი ხართ. თქვენი პირადი ცხოვრება არანაირად არ უნდა აისახებოდეს თქვენ სამუშაოზე. თუ არ შეგიძლიათ მუშაობა მაშინ? მზად ვარ ახლავე წავიდე სამსახურიდან. ამას არავინ გეუბნებათ. არ დაველოდები სანამ გამათავისუფლებენ. აქ რა ხდება? თუ თათბირზე დაგვიანება ეჭქვეშ აყენებს ჩემს შესაძლებლობებს, მაშინ ჩვენი მომავალი თანამშრომლობა შეუძლებელია. დაგვიანება არაფერ შუაშია და ეს თქვენს კარგად იცით. საქმე პასუხისმგებლობას ეხება. ბატონო ონორ, ჩემს პასუხისმგებლობას მშვენივრად ვაცნობიერებ. შესანიშნავია. ეს პროექტი საბოლოო ვარიანტია. ყველა პრობლემა მოგვარებულია, მაგრამ ხედავ რომ არ მენდობით. ასეთ პირობებში ჩვენი ერთად მუშაობა შეუძლებელია. ქალბატონო შაჰრაზად, გთხოვთ. ბატონო ქერემ, მე და ბატონი ონური ვერ შევთანხმდებით. რა შემოთ? რა საჭიროა კამათი? მოდი დავშვიდეთ. გთხოვთ, დაჯექით. არა ბატონო ქერემ, გთხოვთ. ქალბატონო შაჰრაზად. ვერ ხვდები რაზე გამათობთ. მართალი ხარ, უკვე ნახევარი საათია ვგამათობთ. გთხოვთ, დავსხდეთ. ნუ აზვიადებთ. მე არ ვაზვიადებ. კარგი. გთხოვთ. მომისმინეთ. ეს დიდი და საპასუხისმგებლო სამუშაოა. ყველამ ნერვიულობთ. კამათი ამიტომ მოგდის. შევეცადოთ ერთმანეთს გავუგოთ. ბატონო ქერემ, თუ შეიძლება მითხარით როგორ უნდა ვიმუშაო, როცა გრძნობ რომ არ მენდობიან. ვინ არ გენდობათ? რაც შეეხება სამუშაოს, მე თქვენ გენდობით. ჩვენურად იმუშავეთ. მინდა რომ მომავალში ასე გაგრძელდეს. თუ ნებას მომცემთ, ასეც იქნება. კარგი, ეს თემა დავხუროთ. მოდი, დასხედით. გმერთო, პროექტი რომ ვერ მოგვესრო ან სხვა სერიოზული შეცდომა დაგვეშვა, ხმას არ ამოვიღებდი, მაგრამ არ მესმის დაგვიანების გამო ჰოლდინგის დირექტორი და პროექტის ხელმძღვანელი რატომ გამათობენ? მართალი ხარ, სისულელია. უთხარი ჩაი მოგვიტანონ. ბელი გამიშრა. აი მამა. ფული მზადაა. ალი ქემალ, ფული დათვალე? დავთვალე. ზუსტად 150,000 დოლარია. ვიღაც უცხო ბავშვისთვის. რა თქვი? რა თქვი? დაიმეორე. ტყუილია, მამა. შენ არ ამბობდი? აჰმეთის ცოლს და შვილს არასდროს არ მივიღებო. ახლა რა შეიცვალა? ის ბავშვი რატომ შეგიყვარდა? სინდისი სულ დაკარგი არა? გავშიავადა. გუდება. ჩვენ რა შეგვიძლია? რადგან დედამისი აჰმედს მალულად გაყვა ცოლა და ახლა თვითონ იშოვოს ფული შვილისთვის. ბოლო დროს ძალიან დაიგრძელენა ალი ქემალ. ვინ არის ამის მიზეზი? შენი ცოლი? მართალი არ ვარ, მამა. ნუ თუ ასე ადვილია ფული შოვნა. შენ რა იცი როგორ უნდა იშოვო ფული? მე რომ არა პატარა მაღაზიასაც კი ვერ მიხედავდი. მამა, ალი ქემალ. გავფრთხილებ, ენა დაიმოკლე. ალო? გამარჯობა, ქალბატონო შაჰრაზად. ბურჰან ევლაიოღლუ ვარ. რატომ მირეკავთ? ისევ შეურაცხყოფა რომ მომაყენოთ? ფული მზადაა. მოდი და წაიღე. რა? თუ არ გძალია, ბიჭებს გამოგზავნი. ისამართი მითხარი და შეგიძლია აღარ მოხვიდე. ქალბატონ ნადიდეს უმადლოდე. სულტიროდა. ალო? ალო? გესმის ჩემი? თქვენი ფული უკვე აღარ მჭირდება. ვერ გავიგე? ფული ვიშოვე. შვილიშვილის გადარჩენა ძალიან დაგაგვიანდათ, ბატონო ბურხან. ნახვამდის.
როგორც ჩანს, კანი მალე გამოჯამრთელდება. ხო. თუ ასე რატომ ხარ ასე მოწყენილი? ბატონი ონურის გამო არა? დღევანდელი დაგვიანებისთვის მაგრად გისაყვედურა? ბენო, სასტიკად მომექცა. მითხრა ვეჭობ შეძლებ თუ არა სამუშაო შესრულებასო, ღმერთო. ასეთი რამ როგორ გითხრა? მოკლედ იგულისხმარ, რომ ამ სამუშაოს ვერ შევასრულებ. მერე? მოპასუხე, თუ არ მენდობით წავალმეთქი. რა? ხომ არ გაგიჯდი რა წასვლა? ჩახრაზად. მართლა წახვალ? წასვლა მინდოდა, მაგრამ ბატონი ქერემი ჩაერია და გადამაფიქრებინა. ღმერთო, როგორ შემაშინე ძვირფასო. ახლა ახალი სამსახურის საშოვნელად გწალია. ფული გჭირდება. ვალები გაქვს. მაგრამ ჩემს ღირსებაზე იმოქმედა ბენო. როდემდე შევძლებ იმ კაცის საყვედურების ატანას? ვიცი, ძალიან ძნელია, მაგრამ ბატონ ონურს ყურადღებას ნუ მიაქცე. მარტო შენ კი არა, ყველას ასე ექცევა. ძალიან მკაცრი უფროსია. არ გამიმართლა. ნეტავ ბატონ ქერემთან მუშაობდე. ის სულ სხვანაირია. შენ გაგიმართლა ბენო. მართალია, ბატონ ონურთან შედარებით ბატონი ქერემი ანგელოზია, თუმცა ზოგჯერ ისიც ძალიან სერიოზულია. რა მოხდა? დღეს ქაანის ბაბუამ დამირეკა. რისთვის? ისევ შეურაცხყოფის მოყენება უნდოდა? ეტყობა სინდისმა შეაწუხა მითხრა ფულს მოგცემა. რა? არ გამოართვი? არა. შაჰრაზად გამოართვი. შენს მეგობარს ვალს დაუბრუნებ. კარგი. ესე იგი სიამაყემ გაიმარჯვა. ნუ წუხარ. ღმერთო, ნიმეთმა დღეს რევანი მოამზადა ჩვენი მშვენიერი გოგონებისთვის. დედა, ამის ჭამა არ მინდა. ნაყინი არ გვაქვს. რას ამბობ შვილო, რა ნაყინი ახლა ზამთარია. მაგრამ ელისთან ჭამენ. ამის გამო შეიძლება ავად გახდნენ. ეს კი ცუდია, ჭამე საყვარელო. ბებია. დედა, ნაყინი მინდა. ჭამე საყვარელო. შეხედე ნიმეთმა ნაღები დაამატა. შეეშვი ქალბატონო ნადიდე. თუ არ უნდა ნოშეჭამენ. რატომ უნდა ვეხვეწოთ ამ ჭირვეულ გოგონებს? ზოგ ოჯახში ბავშვებს პურიც კი არ აქვთ. ჩვენებს კი ნაღებიანი რევანი არ მოსწონთ. მორჩით გოგოებო. მაშინ თქვენ ოთახებში ადით. ბავშვები არიან, ბატონო ბურხან. რა იციან, რომ ზოგს პურიც არ აქვს? შენ უნდა უთხრა შენს შვილიშვილებს. ვეტყვი, რა თქმა უნდა. შენ ისინი დიდები გგონია. ნაყინი მოუნდათ, მერე რა? კარგი. ნიმეთ. ბავშვებს ნაყინი მიეცი. ახლავე. მაგრამ ნელ-ნელა ჭამონ. კარგი. მისმინეთ გოგონებო. დღეიდან არანაირი ნაყინი. კარგი? კარგი. თორემ ავად გახდებით. კარგი ბაბუო. ყოველთვის ასე აკეთებ, ბატონო ბურხან. ჯერ არაფრის გამოჩხუბობ, მერე თვითონ განიცდი. ამ ოჯახში აღზრდის საკუთარი წესები აქვს დედა. მამა მართალია. რევანი გემრიელი გამოვიდა, არა? ხო, ძალიან. ბატონო ბურხან, რა ქენი? რას გულისხმობ? ხომ მითხარი შვილიშვილს სამკურნალოდ ფულს მივცემო? ხო, ფული. როგორ ჩანს არ ჭირდება. ეს როგორ? ქალბატონ შაჰრაზადს ფული უკვე უშოვია. ჩემი ფული აღარ ჭირდება. ამდენი სად უნდა ეშოვა ძვირფასო? ეტყობა სიამაყემ სძლია. იქნებ კიდევ ერთხელ შესთავაზო. რატომ?
რა მე ღირსება არ გამაჩნია? ეს არ მიგულისხმია. ქალბატონო ნადიდე, ფულის გამორთმევას არ დავაძალებ. რაც საჭირო იყო გავაკეთე. ფული მართლა იშოვა? არ ვიცი. არ შეიძლება რამე მაინც იცოდე. რამე მაინც. სერიოზულად ამბობ, ბატონო ბურხან. იქნებ ფული ვერ იშოვა. სად უნდა ეშოვა? მარტო ხელაქალია. არც დანაზოგი აქვს, არც უძრავი ქონება. რომ გქონოდა შენთან ხომ არ მოვიდოდა. ნება მომეცი დაველაპარაკო, იქნებ დავითანხმო. ძალიან გთხოვ. რაზე უნდა დაითანხმო? იცი როცა ფული შევთავაზე რამე პასუხა. ძალიან დაგაგვიენდათ თქვენი შვილიშვილის სიცოცხლის გადარჩენაო. მე ბურჰან ევლიაოღლუს ასე მითხრა. საკმარისია ქალბატონო შაჰრზად, თქვენი წასვლის დროა. არ მინდა აქედან წასვლა. სახლს იზადეთ. ცოტა დაისვენეთ. გამოდმებით ჩემ შვილზე ვფიქრობ, ბატონო ათილა. არ ინერვიულოთ აქ ვერაფრით დაეხმარებით. შეხედეთ, ქანს ტკბილად წინავს და დილამდე არ გაიღვიძებს. დილით რომ მოხვალთ, ისევე ძინება. წადით. კარგი, მართალი ხართ, წავალ. მიხრიბანი თავს როგორ გზნობს? ჩვენი ხასიათზეა. ნამდვილად, მღერის მინდორში გავალ, ყვავილებს დავკრეფო. ძალიან მხიარული ხალია. კარგი. წადით. როგორ ხარ შვილო? ისე დეიდა, სტოლებურად. კანი როგორ არის? თავს უკეთ გზნობს. თუ ასეა მოწყენილი ხმა, რატომ გაქვს შვილო? სამსახურში პრობლემები მაქვს. დაბნეული ვარ. ძირფასო, ასეთ წვრილმანებზე არ ინერვიულო. თუ ცუდი სიტუაციაა, წამოდი. როგორ წამოვიდე დეიდა? სამსახური შოვნა ადვილია. კანის მკურნალობა თვეში 9 მილიარდი ლირა ჭდება. წამლების თანხა, ბინის გირა, გათბობის დენის, ტელეფონის გადასახადი. ვალებიც მაქვს. ჩემო ძვირფასო, თან მეც უნდა მარჩინო. არა დეიდა, ამის თქმა არ გაბედო. ამაზე არ იფიქრო. ცხოვრებაში ერთადერთი რამ მინდა. კანი გამოჯამრთელდეს. ყველაფერი კარგად იქნება, შვილო, არ ინერვიულო. შენ ყველაფერს საუკეთესოს იმსახურებ. საყვარელო, ჩემო საყვარელო დეიდა.
გამემშვიდობისა ბატონო ონურ. გამშვიდობისა. დადიქამ გვიანია. არა, თვითონ წავიყვან, ცოლი გელოდება. გამემშვიდობისა. გამშვიდობისა. მამა, ფაბრიკაში მივდივართ? აბა ბოსფორზე სასაინოდ ხომ არ წავალთ? რა თქმა უნდა, ფაბრიკაში მივდივართ. ვიფიქრე იქნებ მაღაზიაში მივდივართ მეთქი. შვილო, დღეს საქონელი უნდა გავგზავნოთ. ნადიდე, რამე ხომ არ გჭირდება? არა, გმადლობ. შენ ქალბატონ რძალო? არა, მამა, გმადლობ. კარგ მუშაობას გისურვებთ. ისევ რამე არ დაგავიწყდეს. ტელეფონი დამრჩა. აიშე, გაიქეცი. ახლავე. წარმატებულ დღეს გისურვებთ. მიდი ჩქარა. იცოდე მძიმე არასიო. კარგი, კარგი. რას ამბობ, შვილო, გონია ამის უფლებას მივცემ? მადლობ დედა. განი! გილოცავ, შენი ძმა ჩამოვიდა. გმადლობ, დედა. აი, კიდევ ერთი გამოჩნდა. ძვერფასო. მოიცადე? გამარჯობა, ბატონო განი. გამარჯობა. კარგია რომ ჩამოხვედი. მადლობ ბიძია ბურხან. აბა როგორ არიან სახლში? ყველა ჯანმრთელადაა? დიახ, ყველა კარგადაა. მოკითხვა გადმოგცეს. ჩემგანაც გადაეცი, აბა დროებით. ცოლის ძმა, მოდი ჩემთან. როგორ ხარ? მითხარი როგორ ხარ? კარგად. მოდი ჩემო ძვირფასო. როგორ გაზრდილა? შენი დიშვილია. რით ჩამოხვედი? ავტობუსით? რა თქმა უნდა, ავტობუსით. თვითმფრინავით ვერა, მე ხომ ევლია უღლუ არ ვარ. ახალი რა არის? ყველა კარგად არიან? კარგად არიან, კარგად. ალი ქემალ. წამოდი. ხელზე გაკოცებთ დეიდა ნადიდა. აიშე, ნიმეთ. რადგან გეოლოგიურად ადგილი მოიწონეს, მშვიდად ვარ. უკვე ვფიქრობდი, რომ ადგილობრივ ბიუროკრატიას ვერ გადაურჩებოდით. ქალბატონო ბენო, გერმანიაში გასაგზავნი წერილის ნახვა მინდა, რომ მერე პრობლემები არ შეგვექმნას. კარგი ბატონო ქერემ. აბა, შემდეგი რა გვაქვს? Sky Towers-ის დეტალური პროექტის განხილვა. როგორ არის საქმე? პროექტი 22 დღეში მზად იქნება. 22 დღეში? 22 დღეში დილით შუა დღისას თუ საღამოს? ჩვენიერია. 22 დღე ძალიან ბევრია. ქალბატონო შაჰრაზად. ძალიან ბევრი. ეს ახალი თაობა. იმ ყუთმა გაგათამამათ, რომელსაც კომპიუტერი ქვია. თქვენ მაშინ ვერ გინდათ რომ მზად იყოს? ადრე დოკუმენტაციის მომზადებას 3 თვე უნდებოდით. ბატონო ელჩინ დრო შეიცვალა. ასე თქვენს დროს იყო. ახლა რადგან კომპიუტერი გვაქვს, უნდა გამოვიყენოთ, ასე არა? კარგი, მართალი ხარ. 15 დღეში ყველაფერი მზად უნდა იყოს. მაგრამ შეუძლებელია ბატონო ონორ. ისედაც დილიდან საღამომდე მუშაობთ. გვიანობამდე რომ იმუშაოთ?
რა თქმა უნდა, თუ საღამოს 6 საათზე წახვალთ, რადგან სამუშაო დრო დამთავრებულია, ვერ მოასწრებთ. ბატონო ონორ, თუ შესაძლებლობა მაქვს, ვცდილობ საღამოსაც დავრჩე. ესე იგი ყოველ საღამოს უნდა დარჩეთ. ნურჰაეს დაელაპარაკეთ. მოხსენება 15 დღეში მოამზადოს. წარმატებას გისურვებთ, კოლეგებო. წარმატებას გისურვებთ. ნუ აზრიადებ, 22 დღე მშვენიერი ვადაა. მაგრამ შეიძლება 15 დღეშიც გაკეთდეს. კარგი. რა ჩემი საქმეა, შენი პროექტია. ძალიან შემაძოხა სიმდობაიდან. თავი მომაბეზრის. ყოველ დღე რეკავენ და გამოდმებით ვადებზე ვკამათობთ. გონია არ ვიცნობ, მათთან სულ პრობლემები იყო. შაჰრაზადმა მეტი იმუშაოს. გუშინ საათს დავხედე 6 იყო, ის ქალბატონი კი უკვე სახლში მიდიოდა. ხედავ რომ გადაეკიდე. მომშივდა, წამოდი. ვისადილოთ. წამოდი. გთხოვ ასე ნუ ნერვიულობ, გთხოვ. როგორ არ ვინერვიულო, ბენო? შეუსვენებლად მუშაობდა, მაინც არაა კმაყოფილი. საღამოს გვიან რას აკეთებთ? თითქოს საღამოობით გასართობა დავდივარ. როცა პროექტის ჩაბარების დრო მოდის, ასე ხდება ხოლმე. ამბობენ, გერმანიის განათლება მიღებულები სამსახურებში უფრო მკაცრები არიანო. შეხედონ ბატონ ქერემს, ადამიანი კი არა, ნამდვილი ანგელოზია. ისევ ქანთან მიდიხარ? ხო. არის ადილებ. რას ადილი, ბენო? გონია ახლა ჭამისთვის მცალია? პროექტს ამ დღეში მივაფუჩეჩებ და რაც უნდა ის უქნია. კარგი რა. ვიცი საქმის უპასუხისმგებლოდ კეთება არ გჩვევია. არ ინერვიულო, მე დაგეხმარები. როგორმე მოვაგვარებთ. კარგი? ბენო, ჩემო ძვირფასო, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. არაფრის. იცით რა, ოდესმე მე შევძლებ კომპიუტერით სარგებლობას შაჰრაზად. ახლა რომ შემეძლოს პროექტის მომზადებაში დაგეხმარებოდი. დიდი მადლობა ბატონო იალჩინ. არ ედარდოთ. დავიდეთ. მიდით. ნეტავ დედაც შემოგიყვანა განი. ცოტა ხანს ჩვენთან დარჩებოდა. კაისერიში ალბათ მოწყენილია. მართალია რა კარგი იქნებოდა, მეც მომენატრა. დაუ, თუ ასე მოგენატრა, შენი ნახულე. რას ამბობ ამ მდგომარეობაში? ალბატონო ფიუსონ, მაგედაზე დავდო? არა, მოდი მოგვაწოდე. ჩაი ახლა მოადუღე. დიახ. როგორ მომშივდა. გზაში ერთი ტოსტი ვჭამე. 4 ლირა გადავიხადე, ძალიან ზვირია. მერტმა ქნას სიტუაცია გამოსწორდეს. ამინ. ამინ. ზეხვიანი არბოკვერცხისადა. ზეხვი გათავდა ჩემო კარგო. როგორ? ბოლო ნაჭრები დილით ვჭამეთ. დედა? ხო. მამას უთხარი, ზეხვი კიდევ შეუკვეთოს. ვუთხარი. კაისერში ზეხვის სულ გვაქვს. სულ. თუ ასეა, რატომ არ ჩამოიტანე? ზეხვის სუნი ამივიდოდა. გოგონები სად არიან? სკოლაში. ყოველ დღე სკოლაში ვინ დადის? ზოგჯერ გაცდენად შეიძლება. როგორც შენაცდენდი არა. დედამ პატარა ბურჰანისთვის რაღაც გამოგიგზავნა, როგორც კი გაიგეს რომ ბიჭია ცხვარი დაკლეს და სადილი მოამზადეს. მეტად რა ეჩქარებოდათ, ჯერ ადრეა. ბიჭს მართლა ბურჰანი უნდა დაარქვათ? ალბათ. რა შმაკები ხართ, სოლქმარი? სისულელეს ნუ ამბობ. მე კანევლია ლობლუს მდგომარეობა მაინტერესებს. რომელ განყოფილებაშია? არ ვიცი, მაგრამ საავადმყოფოში ლეიკემიას მკურნალობენ. ონკოლოგიურში ერთი წუთით ახლავე შეგაერთებთ. დაკავებულია, მოგვიანებით დარეკეთ ან დაგველოდეთ. დაგელოდებით. ერთი ამას შეხედე რა ლამაზია. ხედავ? ერთმა ბებიამ რამდენი რამ მოუგზავა. მეორეს ჭირებიც არა უღია ხელში. ეს ჯერ პირველი პარტია, რაც გაიგო რომ ბიჭია დილიდან საღამომდე ქსოვს. ხო. ბიჭის გაჩენა საგმირო საქმეა. ეს რა არის? დედამ დეიდან ადიდეს გამოუგზავნა. დედა ყოველთვის რაღაცას უგზავნის ჩემს დედამთილს. ნამდვილი აბრიშუმია. ხომ არ გაგიჟდა?
ამაში რამდენ ფულს გადაიხდიდა? აჩვენე? ყელი არ ახლო ცხიმიანი გაქვს. თუ მოგწონ შენთვის დაიტოვე. რას ამბობ? დედამ კითხავს, მოეწონა თუ არაო. ქალბატონ ნადიდეს წავუღებ, თორემ ბოლო დროს მოწყენილია იქნებ ხასიათი გამოუკეთდეს. ჩაი კიდევ შეიძლება? მე მისი ბებია ვარ. გმადლობთ. მადლობა ღმერთს. ძალიან გამიხარდა. მკურნალობა რამდენ ხანს გაგრძელდება? ექიმო, ჩემს შვილიშვილს კივილები აქვს. რა საშინელება. ყოველ დღე წამლები და ნემსებიც. დედა, რა ხდება, ვის ელაპარაკებოდით, რატომ დირით? არავის არ ველაპარაკებოდი. დედა ჩემი ასე ვინ გაანერვეულა? მამამ ხომ არა? არაფერია ფისუნ. არა რაღაც ხდება. არა მეთქი ფისუნ. ფისუნ. დაიმახსოვრე, როცა უფროსების ოთახში შედიხარ, კარზე უნდა დააკაკუნო. ალმატელები ანკარიდან დამბრუნდნენ? ჯერ არა. ონურ. მათ მიმართ სტუმართ მოყვარეობა უნდა გამოვიჩინოთ. გამოვიჩენთ. ნორჰაიას უთხრათ სტამბოლი კარგად დაათვალიერებინონ, ბოსფორი. ტოპკაფის სასახლე. საღამოს ვარშავზეც დავპატიჟოთ. ხო. დუბაიში გამგზავრებას როდის აპირებ? ჯერ პროექტი მომზადო. ეს ტემპი არ მომწონს. ისევ იმას იმეორებ. ისმინე ონურ. ხომ იცი შენ საქმეში არ ვერავი, მაგრამ შეჰრაზადს მეტისმეტ ხომარს თხოვ. მე რა მოხდა? საქმეზე ვნერვიულობ. არაფრისგან პრობლემას ქმნი. და ამას ვერ ამჩნევ. იმ ქალს ასე რატომ იცავ? იმიტომ რომ მომწონს. დაიძინა. ბატონ მინისტრს წერილი უნდა გავუგზავნოთ და ყველაფერი დეტალურად დავახსნათ. კარგი, გავითვალისწინებ. ხო მართლა წერილების მაკონტროლებელი ორგანოდან ჩვენს ველოდებით ახმობას. კარგი. მოდი ხვალ 12 საათზე დავურეკოთ. კარგი. ბერლინში 11 საათი იქნება. კარგი. გერმანელები დილის დათბირზე ამ დროს იკრიბებიან. აი ფოტოები სამშენებლო ობიექტიდან ვთხოვე თქვენთვის ჩაეწერეთ. მადლობთ. ეს კი თქვენ. დიდი მადლობა, გმადლობთ. დღეს თუ არაფერი გჭირდებათ, შეიძლება წავიდე. დიახ, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. ღამე მშვიდობისა. ღამე მშვიდობისა. ძალიან მინდა ფოტოების ნახვა. ახლა ვემნახოთ. უკვე ძალიან გვიანია. ბევრი ვიმუშავეთ. საკმარისია. ხვალ გავაგრძელოთ. საჩქარო არ არის. დასვლის დროა. კარგი, როგორც იტყვით. დაწინაურებაზე რა ისმის? რა დაწინაურება, ხოქან? შტატშიც კი არ მიმიღეს. რა შემობ, რატომ? მე რა ვიცი. მნიშვნელოვანი პროექტის კოორდინატორად დამნიშნეს, მაგრამ ხელფასსა და შტატზე ხმას არ იღებენ. ძალიან დავიღალე.
არ ვიცი ამ ყველაფერს როგორ გავუძლებ. შეძლებ ძლიერი ქალი ხარ. პროექტი დასამთავრებელი მაქვს, მე კი სულ ქანზე ვფიქრობ. ვერაფრით ვერ მშვიდდები. ვერაფრით. მესმის შენი შეჰრაზად. თან იმასაც მალავ რომ შვილი ყავს. ასეა. ზოგჯერ ისე მეშინია რომ არ წამომწდეს. ფრთხილად უნდა იყო. მომიცი უფროსები როგორები არიან. მე იტყვიან მოგვატყუაო. იცი ბატონ მაუნურმა პროექტის მომზადების ვადა 7 დღით შემიმცირა. ცუდი ამბავია. თან ძალიან. ისმინე. ახლა მე თავისუფალი ვარ. თუ გინდა დაგეხმარები. რა სიტყვი? ღამით დავსხდეთ, მუსიკა ჩავრთოთ, მაგარი ყავა დავლიოთ. სამ ღამეში დავამთავრებთ. კარგი. შენ ზალევ დაგისხა? ო, შენ რა ისევ სვამ? ხელს რა მიშლის? რას ამბობ შველა? დალია რა თქმა უნდა. მამა შენს გავხარ. როგორც კი რამდენიმე ჭიქას დალევ, მაშინ ვეთვრები. ამიტომ ვთქვი. სულ ესაა. დედა, მე სამი ჭიქა არყიც, არასოდეს დამთვალორ. შეგეშალათ ქალბატონო ფერიდა. სამი ჭიქა ბურაკს ათრობდა. რთული პერიოდი იყო არა დედა? შველო, შენ რა სხვა არაფერი გახსენდება? რა, ასე არ იყო? არ მახსოვს ეს როდის იყო? როგორ არ გახსოვს? ჩვენ სახლში ამერიკელი სტუმრები რომ ყავდა. ნიშანთაშში. მერე? ჩვენ ჯერ ისევ ვსაუბრობდით. ო, გამახსენდა. ვიხარო და ამერიკელებთან ინგლისურად ვილაპარაკებდით. მაგრამ სუფრასთან არ დავგვატიჟეს. ბურკანმა. მამა შენის რუსეთიდან ჩამოტანილი არაყი დალია. ფორთოხლის წვენ შეაურია. რა ეცოდა პატარა იყო. ალბათ ახლა თავისუფლად სვამს ნიუ-იორკში. კერემ, რას გულისხმობ? არაფერს. შენს უმცროს შვილს უყვარს დალევა. ეს ვთქვი. საკმარისია გეყოფათ. რაზე შევჯერდით? ბოლო პუნქტს განვიხილავდით. დედა ფერიდა, დირექტორთა საბჭოს ხდომაზე სულ ერთსა და იმავეზეა საუბარი. ვინ მისცა ხმა, ვინ არა, მიღებულია თანახმავარ. ალმატელებთან ვინ წარადგენს პროექტს შენ? მე? არა. ალბათ ბენუ. მან წარადგინოს სასიამოვნო გუგუა. ბენუ რომელია? არქიტექტორის პრემია რომ მიიღო? ის შეჰრაზადია. მას ჯერ არ იცნობთ ქალბატონო ფერიდა. იმედია თქვენს არქიტექტორს ახლა მაინც გავიცნობთ. ალბათ. ბატონო ონურ, სამუშაო გეგმა შევცვალე, შემიძლია პროექტის საბოლოო ვარიანტი 17 დღეში წარმოვადგინო. ქალბატონო შაჰრაზად, მე არ მეკითხავს როდის შეგიძლიათ. ითხარით რომ მინდა 15 დღეში იყოს მზად. დიახ, მაგრამ სიტუაციის მიხედვით ეს ვადა უფრო რეალურად გამოიყურება. რომ მე ფიქრა ვერ მოასწრებდით, მაშინ არც დაგავალებით. ასე რა? დიახ, მაგრამ ჯერა რომ მოასწრებთ. მგონი თავად არენდობით საკუთარ თავს. ქალბატონო ფერიდე, მიხარია თქვენი ნახვა. მეც ბატონო იხსენ. თქვენი მეუღლე როგორ არის? დიდი მოგიხვა გადმოგცათ, გთხოვთ. გმადლობთ. ყველა თათბირზე ტორტი და ორცხობილებია. ნაბადე დამოგვინა დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა. ქალბატონო ნურჰაიათ გთხოვთ. დავიწყოთ კოლეგებო, ბევრი საქმე გვაქვს. პირველი ალმა-ატის ჰესის ეკონომიური პროექტია.
რას სუნია როგორ ყარს. გოგითხარი ტყავი აქ არ დატოვოთ მეთქი. ახლა ვიწავიღე ბატონო ბურხანი, წაიღეთ. ედენი სად არის? უკან ეზოში, ესაქონელს თვითავს. კარგი. ალიქე მალე ესენი წამოიღე. კარგი მამა. იზე ბურხან, ეს ოთახი გაარემონტეთ. ძალიან ლამაზია. შესანიშნავი გამოსულა. მოგწონს? მომწონს. მიხარია. რადგან შენს მოგეწონა, ესე იგი მართლა კარგია. მამა, ესენი სად დავაწყო? მიდი სადმე დააწყე. მერთო რა სუნია? არ მესმის როგორ იტან თამსონს. შევეჩვიეთ, ვერც ვურძნობთ. ისე ამბობ თითქოს ვარდების ბაღში იყო გაზრდილი ბატონო განი. ადემ. გისმენს მამა. ეს მაღაზიაში წაიღე. და ნიაზის არის გადაეცი. ხელი მოაზერნო? ო, მოაზერინე. შენ რა დგახარ მან? შენს მითითებას ველოდები. საწარმო უნდა დაათვალირო. განიც წაიყვანე. წავიდეთ. შვილო. რა მიუხედრელი ხარ. შენ სულ ასე დადიხარ ძმაო? როგორ? ანუ მუშებთან ერთად. საკუთარი კაბინეტი არ გაქვს? მაღაზიაში მაქვს. იქ ხომ ხშირად არ ხარ? აქაც საჭიროა. შენ ალი ქემალ ევრეოღლო ხარ. კაბინეტი არ მჭირდება. რატომ? მუშებთან უნდა ვიყო. თვალყური უნდა ვადებნო, თორემ იზარმაცებენ. ყურადღება გამუდმების სჭირდებათ. ასე რომ ეს აუცილებელია. ასე სიარულით ხომ დაიტანჯები? ხომხედავ მამა დაბერდა. ვეღარ უმკლავდება. ცოტა ხნის წინ დაიჟინა კაბინეტს გაგიკეთებო. მე კი უპასუხე. კაბინეტში რომ ვიჯდე, წარმოგიდგენია აქ რა მოხდება მეთქე. მართალია. ალი ქემალ. ო, საღამო სადმე წავიდეთ? სად? არ ვიცი, იქნებ რომელიმე კაფეში თითო ჭიქა დავლიოთ. მოდი საღამოს გადავწყვიტოთ. კარგი. პუნქტი ნომერი 5 შტატში მისაღები თანამშრომლების სია. ეს მნიშვნელოვანი პუნქტია, ნაჩქარევად არ უნდა გადავწყვიტოთ. ვინც გამოცაცელი ვადა გაიარა, ყველას ვერ ავიყვანთ. თანახმოვარ. ფიქრობ ზოგიერთებს გამოცაცელი ვადა უნდა გავუგრძელოთ. დიახ, რა თქმა უნდა. მაშინ თითოეული მათგანი განვიხილოთ. გემრიელად მიირთვით. შენს. დირექტორთა საბჭოს ხდომა დამთავრდა? დამთავრდა ცოტა ხნის წინ. დღეს დიდხანს გაგრძელდა. იქ ხომ შტატის საკითხის განხილვა განშულა. ვიღაცას ხელფას მოუმატებენ, ვიღაცას გაათავისუფლებენ. რას ამბობ ძმაო, ღმერთმა დაიფაროს. ალო. სასწრაფოა? რა თქმა უნდა, ახლა მოვდივარ. რა ხდება განსახება? არა, კადრების განყოფილებიდან დამირეკეს. იბარებენ ბენო. ნამდვილად გამათავისუფლებენ. რა სისულელია შახრაზად. ბატონო ნურს პროექტის ვადის გაგრძელება ვთხოვე. მერე? გაბრაზდა. თუ შეიძლება ეს ქალბატონ სელინს გადაეცით. აიჩე. შეიძლება სააგენტოსთვის გასაგზავნი განცხადება მომიტანო. ახლა მოგიტანთ. რა კარი საქმე პოვე. ალბათ დაღლილობის ბრალია. ბატონო ისმაილ. ქალბატონ შახრაზად, დაბრძანდით. რამდენიმე წუთით შეგაწუხებთ. გასაგებია. აქ კიდევ სავაჭრო ცენტრის ლოგოა საჭირო. კარგი. კიდევ რა მიგნებავთ? არა, არაფერი, შეგიძლია წახვიდე. რამე პრობლემაა? თქვენი გამოსაცდელი ვადა დღეს დამთავრდა. ვიცი. თქვენი უფროსების გადაწყვეტილებით მომავალი თვიდან შტატში მიგიღებთ. როგორ?
ახლა შტატიანი თანამშრომელი ხართ. ახალ პოზიციაზე კი ხელფასით შესაფერისი გექნებათ. მართლა? რა თქმა უნდა. აი თქვენი ბრძანებას ნახეთ. შეხედეთ, გილოცავთ კალბატონ შაჰრაზად. თქვენ ახლა ჰოლდინგ ბინიაფიში მუშაობთ. გმადლობთ. აი ხელი უნდა მოაწეროთ. დიახ. ხოთ. პროექტის შესრულებისთვის ჰალიდ მუნას პრემია მიიღო. მნიშვნელოვანი პრემიაა. რა თქმა უნდა, დეიდაფერიდე. ტენდერი მისი დამსახურებით მოვიგეთ. შაჰრაზადი ყველაზე ახალგაზრდა არქიტექტორია. შვენიერია. ოჩახ. ოდესმე თურქებს ეს პრემია მიუღიათ? კი მიუღიათ, მაგრამ ქალ არქიტექტორებს შორის შაჰრაზადი პირველია. პროექტი მარტო მისი არ არის. მართალია ბევრი მუშაობა, მაგრამ სხვებსაც რო დავივიწყებთ. მაგრამ მისი ღვაწლი რომ არა, დუბაის პროექტს ვერ მოვიგებდით. ო, მართალს ამბობ. რამით მაინც აგეღნიშნათ იმ გოგომ, ხომ ტენდერი მოგაგებინათ? შტატში მივიღეთ, მეტი რა გვექნა. ხელფასიც მოვუმატეთ. ძვირფასო წარმატებულებს ისედაც იღებთ შტატში. ამას ბონუსს ვერ დავარქმევთ. ფერიდე მართალია ბიჭებო. მალე ბევრი შემოთავაზება ექნება, შეიძლება დაკარგოთ. დაფიქრდით ამაზე. ძალიან დავინტერესდი ამ გოგოთი. ნედავ დღეს დირექტორთა საბჭოზე მოგეწვიათ. დედა, პროექტის ხელმძღვანელს დირექტორთა საბჭოს ხდომაზე რა უნდა? ძვირფასო, უშიშროების საბჭოს ხდომა ხომ არ არის? უბრალოდ გავეცნობდით. შემდეგ ხდომაზე გაიცნობთ. ჰაკან ძირფასო დიდი ხანია მელოდები. არა, ახლა ხან მოვედი. გარეთ სივა გადავწყვიტე აქ დაგულოდებოდი. ტაქსი ვერ გავაჩერე კლინიკასთან. შემოდი. კანი როგორა? კარგად. რამდენიმე დღეში ჩვეულებრივ პალატაში გადაიყვანენ. მართლა? ამიტომ ხარ ასეთ კარგ ხასიათზე. დღეს წარმატებული დღე მქონა ჰაკან. შტატში მიმიღეს. შვენიერი ამბავია. ხელფასით მომიმატეს. ბოლოს და ბოლოს მშვიდად ვიქნები. მიდი დაჯექე. იცი შეჰრაზად, საერთოდ არ მიყვარს. შტატში უფრო ადრე უნდა აიყვანეთ. დიდხანს ელოდებოდი. ხო და ამიყვანეს. შენი უფროსის ადგილას ხელის გულზე გატარებდი. გაგათამამებდი. რაკეთილი ხარ ძვირფასო. ჰაკან. ვალს ძალიან მალე დაგიბრუნებ. კარგი რა, არავინ არ გაჩქარებს. უკვე გვიანია. მე კი ვფიქრობდი თვალები რატომ მეხუთება მეთქი. დასვლის დროა. კარგი, როგორც გინდათ. მაშინ წავიდეთ. ონურ კლუბში წამოხვალ? ასე დროს? ჯერ 10 საათიც არ არის. მაშინ წავიდეთ. წავედით. სტუმრები ჩამოვიდნენ ალმატიდან. ხვალ ჩამოვლენ. ნახვამდის. ნახვამდის. სტამბულს დავათვალიერებინებთ. თქვენ სად მიდიხართ? დროზე დაიძინა შვილო. შენ უძილობას ვერ იტან. კარგი დედა. გისმენ ბენუ. საღამომშვიდობისა ბატონო ქერემ, მაპატიეთ ასე გვიან რომ გაწუხებთ. არა ძვირფასო, რას ამბობ? რა ხდება, რამე პრობლემაა? იმ დივიდის მოცემა დაგავიწყდათ, რომელზეც დღეს მუშაობდით. დამავიწყდა? დიახ. მეგონა მოგეცით? არა, სწორედ ამ საღამოს ვაპირებდი მემუშავა. შეიძლება ახლა მოვიდე და წამოვიღო. სამწუხაროდ არა ბენუ, არ გამოვა. კარგი. ესე იგი დღეს ვერ ვიმუშავებ. დღეს დაისვენა. რა გაეწყობა? კარგი. შევთანხმდით. ძილინებისა. ძილინებისა. მისმინე შეჰრაზად. ეს შესანიშნავი პროექტია. ცოტა დეტალებზე უნდა ვიმუშაოთ. მართლა? გმადლობ ჰაკან. ჩემთვის შენი აზრი ძალიან მნიშვნელოვანია. ეს რძის გარეშეა? ხო. როცა ფული გქონდა, რას ყიდულობდით? შოკოლადებს.
ეს მწარე შოკოლადია. მწარე შოკოლადი. ახმედს ძალიან უყვარდა. იცი, ზოგჯერ მგონია, რომ ისე ცოცხალია. მგონია, რომ მალე მოვა და ადრინდელებით სამივე ერთად ვიმუშავებთ. რა ხდება ქალბატონო ნადიდე? რაღაცას ვითვლი. შვილიშვილის დაბადებამდე დარჩენილ დღეებს ითვლი? ხო, როდის აპირებთ ექიმთან წასვლას? ვფიქრობ მომავალი კვირის ოთხშაბათს. კარგი. ჯერ ვერ გაარკვი, ეს ადიშოვა იმ ქალმა ფული. შენ რა გაგიჟდი? როგორ უნდა გავარკვიო? დაურეკო და ვკითხო ფულის სადიშოვე მეთქე? ნუ მერტო ჩემო. მართლა გავგიჟდები ქალს, არც დედა ყავს, არც მამა. ხელფასით ირჩენს თავს. სად უნდა ეშოვა ამდენი ფული? ალბათ ვიღაცისგან ისესხა. ნუ მაცინე ბალი ქემალ. $150,000 ვინას ესხებდა? არც მამა საინტერესებს? არ ვიცი, თვითონ ვკითხე. ნამდვილად მამამ მისცა და გვიმალავს. თუ მისცა, რატომ დამალავდა? რა, შენი ეშინია? კარგი, ვინ იცის მამა რა საქმეებს გვართავს? ისიც არ ვიცით რა ქონებას ფლობს. ეს რა ლაპარაკია ფიუსუნ? ბურჰანი რა საქმეებს გვართავს? არა, დედა ბიზნესი ვიგულისხმე. ღმერთმა დაიფაროს, მაგრამ მამა ახლა ისეთ ასაკშია, ავად რომ გახდეს და რამე დაემართოს, ისიც არ ვიცით რა ქონება გაგვაჩნია. ჩვენ არაფერი ვიცით. შენ ამაზე ფიქრით თავს მოიწუხებ.